დავბრუნდით ეთერში, ვაგრძელებთ ჩვენს კულინარიულ შუადღეს და ძალიან სასიხარულო ამბით ვაგრძელებთ. საქმე ისაა, რომ 18 ივნისს საქართველო პირველად უერთდება გლობალურ საზოგადოებას მდგრადი გასტრონომიის აღსანიშნავად. ეს ღონისძიება ორგანიზებულია თბილისის გასტროვიკის მიერ. რა არის მდგრადი გასტრონომია და რა გველოდება 18 ივნისს, ამას შევიტყობთ ჩვენი სტუმრისგან. ირაკლი ნადარეიშვილი, თბილისი გასტროვიკის იდეის ავტორი და ორგანიზატორია ჩვენთან სტუდიაში. გამარჯობა. გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევით. ირიქით, მადლობა, რომ გვესტუმრეთ და პირველ რიგში მოდი აგვიხსენით, რას ნიშნავს მდგრადი გასტრონომია. მდგრადი გასტრონომია. რაც გასტრონომია ზოგადად მსოფლიოშიც არის ახალი კონცეფცია და ეს არის პირდაპირ კავშირში გარემოსთან. და აი ნახეთ 21 საუკუნის ყველაზე ხშირი დაავადება არის ალერგია. მაგალითად მე ორი დღის წინ, რომელიც უყურებ საკვებს, რას ვჭამ, რას ვსვავ, მეც კი დამემართა ალერგიის შეტევა. კი, და სტატისტიკაც მზარდია. მზარდია ძალიან. რატო? იმიტომ რომ გარემო არის დაბინძურებული. მდგრადი გასტრონომია არის დაფუძნებული კონცეფციაზე, რომ ადამიანი, ვინც ამ საჭმელს ჭამს, არის ადგილობრივად წარმოებული, შეფი, ვინც ამას ამზადებს, უყურებს, ოღონდ როგორ მზადდება ეს, ანუ რანაირად სწორედ არის ეს ყველაფერი დამზადებული, და მთავარი კიდევ არის ნარჩენების მართვა. Zero waste რა არის. რაც აბინძურებს გარემოს, ხო? აი ჩვენ ხო ყველანი ვყრით ნაგავს, ყველა. არავინ არ არის. საკვების გადაყრა კიდევ უფრო საცოდაობა, ან ისეთი ნაგვის ხო, რომელიც აბინძურებს. მაგრამ მდგრადი გასტრონომია არის, რომელიც ფიქრობს იმაზე, რომ აი როცა შენ გრჩება ნარჩენები, როგორ შეიძლება ეს, რომ კიდევ ერთხელ გამოიყენო. ანუ ეს გულისხმობს მაგალითად საკვებო ობიექტებში, რესტორნებში სწორად დახარისხებას და შემდეგ გადამუშავებას, ხო? ზუსტად, ზუსტად. და ნახეთ როგორი რამე არის, ადგილობრივი მწარმოებლები არის, მათგან ყიდულობ, ანუ ეს თუ არის მდგრადი გასტრონომიის ნაწილი, ხო? ადგილობრივი უნდა შეიძინო ყველა შემთხვევაში, თუ ჩამოგაქვს, ესე იგი მაინც აბინძურებ. იმიტომ რომ მოფრინავს ბენზინი, ისა ეს სატრანსპორტო, ანუ ყველა შემთხვევაში იხარჯება თანხა, ასე შემდეგ, ხო? და მან კიდევ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, რომ Nordic countries, ხო, სკანდინავიური ქვეყნები არიან პირველები, ანუ მან დარი ყველაზე მეტად გავრცელებული ეს. ჩვენ ვინ ჩამოყავს, ეს არის ალბერტ სუნიერი, რომელიც არის დამფუძნებელი ნოლასი ჰელსინგში, ფინეთში ამ რესტორნის. ეს კაცი მიშლენები ქონდა, ყველაფერი ქონდა, დატოვა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ამ მიმართულებით წავიდა. წავიდა მიმართულებით, ასევე დაიმეგობრა, რატომ? იმიტომ რომ ამ იდეის ჯერა, ისევე როგორც მე მჯერა ამისი. ყველა ნელ-ნელა ყველა ქვეყანა აქეთკენ მიდის და ფინეთია, მე მგონი, ქვეყანა, რომელსაც აღარ აქვს ნარჩენი და უკვე იმპორტირებას. Zero waste რას ნიშნავს? რომ აი 90%, აი წარმოიდგინეთ, ჩვენ რაღაც ნარჩენი გრჩება, ადგილობრივი მწარმოებელი გაწვდით, ვთქვათ, რაღაცა პროდუქტს, ამ ნარჩენებისგან შეგიძლია დაამზადო კომპოსტი, მისცე მას, რომ აი ნიადაგში გამოიყენოს. თუ კომპოსტს ვერ ამზადებ, არ ვიცი, იფიქრო, რომ აი თქვენ როგორც თქვით, გადაამუშავო ეს, კიდევ ერთხელ გამოიყენო. და ამ დღეების განმავლობაში თქვენ მისცემთ, არ ვიცი, რესტორატორებს და მზარეულებს მიმართულებას და გაუზიარებენ გამოცდილებას უცხოელები, თუ რა იქნება? ეს ადამიანი ალბერტი პიონერია, ისი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ადამიანი არის ამ ინდუსტრიის, რომელმაც ფაქტიურად მასთან არის ასოცირებული მდგრადი გასტრონომიის, ასე ვთქვათ, ეს მთელი ინდუსტრია. ის ჩამოვა 18-ში სასტუმრო არტიზანში 2-დან 4-მდე იქნება ვორკშოპი და შემდეგ იქნება ასევე ლანჩი, მაგ კონცეფციით დამზადებული. ეს ინდუსტრიის ხალხისთვის არის მხოლოდ, იმიტომ რომ ცხადია, რომ ეს არ არის ძალიან დიდი ივენთი და ამიტომ გამოვა. და სხვადასხვა ამას სულ ყვები ხოლმე. თვითონ მოითხოვა მერიკო გუბელაძესთან, ჩვენ მერიკო გუბელაძესთან, თვითონ თქვა, რომ არა, მე თუ ჩამოვა, მარტო მერიკოსთან ერთად გავაკეთებო. მე მეორე დღეს 19-ში არის ფორჰენდ დინერი, ანუ 4-ში, ესე ქვია ამ სადილს. და რატომ მერიკო? იმიტომ რომ მერიკოც თავის რესტორანში რასაც იყენებს,
ადგილობრივი მწარმოებლის გაყიდულობს, უმეტეს შემთხვევაში ყველაფერს, იცის, როგორ აწარმოებენ ამას და სხვათაშორის აი ამ ნარჩენებსაც ცდილობს, რომ აი რაღაცაში გამოიყენოს. აი წარმოიდგინეთ, თუ ვერ ვიყენებ კომპოსტად, ესე ვიძახი ხოლმე, ხა მე ქუჩიდან აყვალი ძაღლი მყავს. Ну, ай, მაგალითად, თუ ვერაფერი ვერ გადავყარებ, რაღაც აგურს გავაკეთებ, სახსაუშენებ ძაღლს ქუჩის რაღაცას რა. Да, რატო არის ეს მნიშვნელოვანი, ხო, ჩვენ ვამბობთ, რომ 21 საუკუნის ყველაზე გახშირებული დაავადება არის ალერგია. Ანუ ჩვენ თუ ამას გავითვალისწინებთ, ეს უნდა გავითვალოს, რომ ამას ჩვენთვის ვაკეთებთ. Არავის თან რატო არის ეს ძალიან კარგი კონცეფცია? ეს არ მოითხოვს ინვესტიციას. ანუ ფულის ჩადება არ ჭირდება, ჭირდება შრომა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დეტალი უნდა გაითვალისწინო. დამატებითი შრომა, რომელიც ძალიან კარგ საქმეს ეწევა. ძალიან კარგი, ნახეთ, თავარი ამბავი რა არის, რომ რესტორნებმა ვინც ეს გააკეთეს, მათი შემოსავალი გაიზარდა 30-40%-ით, ადგილობრივი მწარმოებლების შემოსავალმა გაიზარდა. და ეს ანუ ეკონომიკას და ჩვენ ანუ საქართველოსთვის რატო არის ეს პერსპექტივა? ჩვენ ხომ უნდა ვისწავლოთ ცხადია ეს ყველაფერი, ხა ერთ დღეში ვერ ვისწავლოთ ამას, მაგრამ ჩვენ ვაწარმოებთ ყველაფერს. თევზი, ხორცი, რა ვიცი, ბოსტნეული, რძის პროდუქტი, ყველაფერს ვაწარმოებთ ჩვენ. ანუ ჩვენ შეგვიძლია, რომ ეს თუ გავიზიაროთ, სარესტორნო ბიზნესმა გაზარდოს თავის შემოსავალი, ადგილობრივმა წარმოებმა გაზარდოს თავის შემოსავალი და წარმოიდგინეთ, ჩვენ ჭამოთ ჯამთელი საჭმელი და აღარ დაგვიმართოს ალერგიები. გარდა ამისა, სოციალური პასუხისმგებლობა ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგასთან დაკავშირებით ვიტყვი, რომ მიშლენი ყველა მიცით რა არის, ანუ ყველაზე ცნობილი და ავტორიტეტული ორგანიზაცია არის გასტრონომიაში. მიშლენმა დააწესა, ანუ სამი ვარსკვლავი აქვს ზოგადად, სამი ვარსკვლავი დააფასებს რესტორნებს და დააწესა მწვანე ვარსკვლავი, რომელსაც ანიჭებს ერთი ცალი არის. აი ეგეთი ტიპის რესტორნებს და მინდა გითხრათ, რომ ნუ ძართულია, რომ სამი ვარსკვლავი მოიპოვო, მართლა აი ოსკარს უფრო ადვილად აიღებ რა, სამი ვარსკვლავი რომ მოიპოვო, ძართულია, მაგრამ მწვანე ვარსკვლავი რომელ რესტორნებსაც აქვს, ითვლება ბევრად უფრო პრესტიჟულად. რატო? იმიტომ რომ ხვდებიან, რომ შენ გარემოზე ფიქრობ და ვისაც ეს ესმის, ანუ ჩვენ უნდა გავიაზროთ, რომ გარემოზე ფიქრი ეს არის, ჩვენ ვიღაცაზე არ ვფიქრობ, საკუთარ თავზე ვფიქრობ, ჩვენ შვილებზე ვფიქრობ, ჩვენ მეგობრებზე ვფიქრობ, შობლებს, ანუ ეს ჩვენ გვეხება პირდაპირ. ანუ გარემო არის ის, რასაც ჩვენ მერე ვიღებთ პირდაპირ. და ამიტომ ეს თუ გავიაზრებთ ამას, ამიტომაც ეს წვანე ვარსკვლავი არის ყველაზე ერთ-ერთი პრესტიჟული, ერთი ცალია თან, ერთია. ანუ ანიჭებენ იმათ, ვისაც ეს შეუძლია. ბევრია მინიჭებული? აი როგორ საფუძვლად არა, მაგრამ ჩვენ გვაქვს შანსი საქართველოს. ჩვენ გვაქვს შანსი და ჩვენ ვაწარმოებთ ყველაფერს. შრომა, შრომელი ხალხი ვართ ქართველები, შეგვიძლია შრომა, ხო? უბრალოდ უნდა გავიაზროთ, იმიტომ რომ აი ხო არის climate change, ხო? ესე და ეხლა ვერ ხვდებით ხოლმე გოლფსტრიმის ვაგან წავიდა და გონია რომ ეს ყველაფერი სადაც გვერდზე მიდის, ჩვენ ეს ჩვენ გვეხება პირდაპირ. ეს არის პირდაპირ ჩათვალეთ, რომ გარემოს ცვლილება ეს არის ზემოქმედებს პირდაპირ ჩვენზე, ჩვენ შვილებზე, მშობლებზე. მოკლედ ეს არის ძალიან კარგი საქმე, ერთგვარი წრე, რომელიც ემსახურება ჩვენს და ჩვენი შვილების ჯანმრთელობას და მომავალს, ხელშეწყობას ადგილობრივი მეწარმეებისთვის და კომპანიებისთვის ძალიან მომგებიანი, იმიტომ რომ ფულის ჩადება არ ჭირდება, უბრალოდ უნდა იშრომო. აი როგორც თქვენ შრომობთ, ხო, დადიხართ, მუშაობთ, ხო, შრომა ჭირდება, დაკვირვება ჭირდება. მადლობა ასე ესეთი კარგი ინიციატივისთვის. მაინც კიდევ დავანო, 18-ში 2-დან 4-მდე სასტუმრო არტიზანში ვორქშოპი იქნება, შემდეგ ლანჩი ამ კონცეფციით და 19-ში ნინიას ბაღში მერიკოსთან უკვე ალბერტი და მერიკო გუბელაძე გააკეთებენ 4-ში ისევე ამ კონცეფციით სადილს და ამ სფეროში მოღვაწე და დაინტერესებული პირებისთვის ფიქრობ, რომ ძალიან კარგი სასარგებლო და საინტერესო. წარმატებას გესურვებთ ამ არაჩვეულებრივ საქმეში. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. გემშვიდობა.